გამარჯობა ჩემო მაყურებლებო, როგორ ხართ? იმედი მაქვს რომ ყველა ხართ კარგად და რაც თავია ყველა ხართ ჯანმრთელად. დღეს კი ამ ვიდეოში მომიდა რომ გესაუბროთ ერთ სასიამოვნო სურპრიზზე, რომელიც მე მომზადე ჩემს YouTube-ის მაყურებლებს. დღეიდან უკვე ყველა იმ ადამიანს, ვისაც სურს რომ ისწავლოს ინგლისური ჩემთან ერთად, ჩემი მასწავლებლობით, ექნება ამის შანსი, რადგანაც დღეიდან მე ყველა თქვენთანაც თავაზობ ორ თვიან ინგლისურიანი სასწავლო ვიდეო კურს, რომელიც საშუალებითაც თქვენ შეისწავლეთ ინგლისურს ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერ დროს, წინასწარ გამოსადებული ვიდეოებით, სადაც მე გასწავლეთ ინგლისურს. ეს ორთვიანი კურსი არის დამწყებთათვის, ანუ ყველა იმ ადამიანისათვის, ვისაც სურს რომ ინგლისური დაიწყოს სულ ნულიდან და ავიდეს ა პირველ და ა მეორე საფეხურამდე და ასევე ყველა იმ ადამიანისათვის, ვისაც უკვე ნასწავლი აქვს ინგლისური მაგალითად სკოლაში ან უნივერსიტეტში და შემდეგ აღარ იყენებდა და შესაბამისად დაავიწყდა და ახლა სურს რომ თავიდან კარგად ყველაფერი სწორად გაიხსენოს. ასევე მთლიანად ეს კურსი თავისი გაკვეთილებით და ყველანაირი მასალით გათვლილი არის იმ ადამიანებსაც, რომლებიც ცხოვრობენ საზღვარგარეთ, რომელთაც ინგლისური უკვე რაღაც დონეზე იციან, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში სწორად ინგლისურად საუბრობენ და ახლა სურთ რომ თავიანთ ინგლისური დახვეწონ და სწორად ისაუბრონ. ამ კურსის შეძენის შემთხვევაში თქვენ აღარ დაგჭირდებათ აიყვანოთ მასწავლებელი. ვინაიდან რადგანაც როდესაც თქვენ ყიდულობთ კურს, თქვენ ყიდულობთ წინასწარ გამზადებულ 16 გაკვეთილს, რომელშიც შედის ვიდეო გაკვეთილები, სადაც მე გიხსნით როგორც გრამატიკულ მასალას, ასევე გასწავლით ლექსიკას. თუ თქვენ ხართ ჩემი YouTube-ის მაყურებელი და ჩემი YouTube-ის ვიდეოების საშუალებით სწავლობთ ინგლისურს, მაშინ თქვენ ეს ვიდეოები ძალიან მოგეწონებათ, რადგანაც მხოლოდ და მხოლოდ მე და სწორედ მე გასწავლით ინგლისურს უკვე წინასწარ გადაღებული, გამზადებული ვიდეოებით სწორედ აი ამ ორთვიან კურსში. კურსში შედის 16 გაკვეთილი, ანუ მაგალითად თუ კი თქვენ ორ გაკვეთილს უყურებთ კვირაში ორჯერ, გამოვაროთ თქვენ ორი თვის განმავლობაში, გაივლით 16 გაკვეთილს და საბოლოოდ უკვე იქნებით ა მეორე დონეზე. გაკვეთილებში შესული არის სასაუბრო დონისთვის საჭირო ძირითადი გრამატიკა და ასევე ლექსიკური მარაგი. მაგალითად თქვენ გაკვეთილებში ისწავლეთ ისეთ სიტყვებს, ფრაზებს და დიალოგებს, რომლებიც თქვენ დაგჭირდებათ, მაგალითად როდესაც ხართ ბოსტნეულის მაღაზიაში, ან როდესაც მიდიხართ ექიმთან, ან როდესაც გაქვთ გასაუბრება ინგლისურ ენაზე, ან და როდესაც მაგალითად უბრალოდ მიდიხართ რესტორანში და გსურთ რაიმეს შეკვეთა. მოკლედ, თუ კი თქვენ გსურთ რომ ისწავლოთ ინგლისური ენა, ან გაიუმჯობესოთ თქვენი ინგლისური ენის ცოდნის დონე, მაშინ ეს კურსი რომ სწორედ თქვენთვის არის, რადგანაც ამ კურსის საშუალებით თქვენ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ რომ უყუროთ ვიდეო მასალას, სადაც მე გიხსნით როგორც გრამატიკას, ასევე გასწავლით ყოველდღიური ცხოვრებისათვის საჭირო ლექსიკას. თუ თქვენ დაინტერესებული ხართ ამ კურსით, მაშინ ამ ვიდეოს ქვეშ აღწერაში არის ლინკი, რომელზე გადასვლის შემთხვევაშიც თქვენ შეგიძლიათ რომ ნახოთ საცდელი გაკვეთილები და ასევე სხვა დაბადებითი ინფორმაცია ამ კურსის შესახებ. შემდეგ უკვე როდესაც უყურებთ საცდელ გაკვეთილებს და მოგიძებნათ რომ იყიდოთ ეს კურსი, შეგიძლიათ რომ დამიკომენტაროთ აქ YouTube-ის ქვეშ, ან მომწეროთ პირადში Facebook-ზე, ან მოგწეროთ email-ზე, ან კიდევ მოგწეროთ Lingua Natia-ს გვერდზე. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, თუ დაინტერესებული ხართ ინგლისურიანი სწავლით, მაშინ ეს კურსი რომ სწორედ თქვენთვის არის, გადადით ვიდეოს ქვეშ მოცემულ ლინკზე და გაეცალეთ დამატებით ინფორმაციას ამ კურსის შესახებ. ნახვამდის და ყველას წარმატებები, კარგად.